ეს ორი დღე ამ დარბაზში ვუყურებთ თითქოს კოტებზე დავას. ძალიან დიდი ხანია გასცდა პოლიტიკაში ქალთა ჩართულობის საკითხს და კოტებს. მაგრამ კარგია, ძალიან მნიშვნელოვანი ლუსტრაცია მოხდა ყველასი, სათითაოდ და ჯგუფურად. აქ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზეც აღარ არის უკვე საუბარი და 4-ში 1 ქალზეც, რომელიც ყველა არასწორად გაიგეთ, კანონში 4-1 არ წერია, მაგრამ ძალზე დისკუსიის თემაა. აქ გამოჩნდა საერთოდ როგორ უყურებთ და საერთოდ როგორ აღიქვამთ საკუთარი ოჯახის წევრ ქალებს, საკუთარ თანაგუნდელ ქალებს, პარლამენტის თანამშრომელ ქალებს და ზოგადად ქალებს ამ საზოგადოებაში როგორ აღიქვამთ, რა მიგაჩნიათ. და მინდა გითხრათ, რომ თქვენი აღქმა ქალების მიმართ ჩვენთვის არ არის დამაკნინებელი. თქვენ გაგზომათ ამ თქვენმა ტექსტებმა. თქვენი სიმაღლე და უფრო სწორად სიმდაბლე გაზომა და გამოაჩინა ძალიან კარგად. ამისთვის დიდი მადლობა. ძალიან წუხვარ, რომ გუშინ ოდიშარიას სამარცხვინო საქციელის აწმენდა ქალს მოუხდა თქვენი გუნდიდან. კაცებს არ გეყოთ ამის გამბედაობა. წუხვარ. მაგრამ ვაფასებ მის ამ საქციელს. ისევ ქალი. ნუ გირჩევს რაც შეგეხებათ, ბოლომდე ლუსტრირდით და შეგიძლიათ ამიერიდან წყლის თოფით თამაში გააგრძელოთ. გასაგებია უკვე სად არის თქვენი ადგილი. მე ეჭვი აქამდეც არ მეპარებოდა, მაგრამ მაინც. არანაკლებ მძიმე განცხადებები პატივცემული მეგრელიშვილის და მისი თანაგუნდელების მიერ ამის მიმღებლობა. გავიგეთ, როგორც გვიყურებთ ყველა ქალს ამ საზოგადოებაში. და თქვენს შესახებ უფრო მეტი რამ გავიგეთ ამ თქვენი გამონათქვამებით. სად დაიმალა, რომელ სოროშია, რატო ვერ გამოყავთ თქვენი ფალავანი? არაუშავს, ქალებს ეს ვერც შეგვაშინებს, ვერც გაგვაჩუმებს, ვერც შეგვაჩერებს. ძალიან კარგად და ძალიან გააზრებული გქონდა თითოეულ ჩვენგანს. და მადლობა მინდა ვუთხრა ყველა კოლეგა ქალს, რომელსაც ზუსტად გვაქვს გააზრებული რა ბრძოლაში ვართ შესული. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ბრძოლას მოვიგებთ. აუცილებლად მოვიგებთ ამ ბრძოლას. აუცილებლად მოვიგებთ ამ ბრძოლას. ისევე როგორც მოვიგეთ საკონსტიტუციო კომისიაში, რომ ჩაგაწერინეთ არსებითი თანასწორობა. როდესაც გოგონაზე ვიყავი ფეხმძიმეთ და ჩემი შვილის თაობის გოგონებს მივუძღვენი ეს მუხლი. მათთვის მოვიგებთ ამ ბრძოლას. ქეთევან თურაზაშვილი, ადგილიდან სამწუხაროდ.